საკანონმდებლო ორგანოში დღეს სესიაზე კენჭს უყრიან საერთო სასამართლოების შესახებ კანონპროექტს ცვლილების ინიციატორი იუსტიციის სამინისტროა. სიახლის თანახმად მოსამართლეების 3 წლიანი გამოსაცილი ვადი დაინიშნებიან. ნაციონალური მოძრაობა ინიციატივას არ ეთანხმება, უმცირესობაში ამბობენ, რომ ცვლილების განხორციელების შემთხვევაში სასამართლო სისტემა დამოუკიდებლობას დაკარგავს. მმართველი გუნდი კი საერთაშორისო პრაქტიკაზე ამახვილებს ყურადღებას. როგორც ცნობილია, კონსტიტუციითაც განსაზღვრულია და კანონმაც დაადგინა, რომ სანამ მოსამართლეები უვადოდ გამწესდებიან თანამდებობაზე, მანამდე ისინი უნდა გამწესდნენ 3 წლის ვადით. ამ 3 წლის განმავლობაში უნდა მოხდეს მათი შეფასება. შეფასებას განახორციელებს ყოველწლიურად 3 წლის განმავლობაში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს 2 წევრი, რომელთაგან ერთი იქნება მოსამართლე წევრი, მეორე არამოსამართლე წევრი. რეფორმა არ მიდიოდა იმ ტემპით და იმ მიმართულებითაც კი შეიძლება ზოგ შემთხვევაში, როგორც ბევრ ჩვენთანგან შეიძლება უნდოდა, მაგრამ ეხლა არის მცდელობა, რომ აბსოლუტური ტოტალური კონტროლის ქვეშ მოექცეს სასამართლო და სწორედ აქედან გამომდინარეობს ყველა ის ცვლილება, ყველა ის ინიციატივა, რასაც იუსტიციის მინისტრი თუ მთლიანად მთავრობა წარმოადგენს პარლამენტში.